ასეთი არის მისი ბედი. ო, დიდო ღმერთო. რისთვისი ასოლს, ახალგაზრდას, აჭკნობით ფოთოლს. Ну ту имиствис, რომ ის გუში კოცონი ენთოდა, რომ ყაზახი შეიყვა რა. შეუნდე ობოლს. სხვავინ უყვარდეს, მას არ აყავს мама, არც დედა. იგი მარტოა, ვით ფრინველი შორეულ მხარეს. გთხოვ შეიბრალო საცოდავი, გაუქრო სევდა და აშორო უხელში ხალხის დაცივა მწარე. სატრფო სად არის, რომ აცნობოს ისეთი ვინ ყავს. იქნებ სხვა უყვარს, მასთან არის უცხერის ეშხით. დიდი ხანია დაივიწყა თავისი შავწარბა, რომ გამოსხმოდა ტანზე ლაღი არწივის ფრთები. ზღვის იქით სატრფოს იპოვნიდა უცხო მხარეში. მის შეყვარებულს დააღჩობდა ის გატაცებით. და თუ მკვდარია, ჩატოვებოდა მის სამარეში. გულს ისე უყვარს, რომ არ ძალუც გამოთქმა ენას. აწამებს ბედი, დიდმა ბედმა მას რომ არ გუნა. აღარ სურს ყოფნა და ვაების მეტი მოთმენა. მაგრამ გონება იმეორებს, იტანჯო უნდა. აჰ, ღმერთო ჩემო, ასეთია ხომ შენი ნება. შენგან მოძღვნილი მისი ხვედრი, ბედნიერება.